Չարշանմայիսի սակարտլոս ոսլանդը թանակրեմա, մի վիրետ տրովիզ է չեմպիոնատչի մնացի լեղովա, դա իս է մողթարով գաղթիտ ամ չեմպիոնատիս չեմպիոնարը։ Five-time winners of this tournament. New Zealand take on championship debutants Georgia. Who knows what Georgia are capable of? ძალიან დიდი ნდობა ტრენერების ჩემს მიმართ და შევსებ ყველანაირად გამოვიყენოს. Great start for the young man Vasil Lobzhanidze, the youngest player in Rugby World Cup history. ხო, ანუ 2015 წლის ოფიციალურ ჩემპიონატზე მე გავხდი ისტორიაში ყველაზე ახალგაზრდა მონაწილე ოფიციალურ ჩემპიონატებისა. პირველად როცა 2015 წელს გამოვედი და მინდორზე უნდა ვითამაშა მათთან და როდესაც დავინახე ყო ნებისმიერი მოთამაშე მაკო ჯულიან სავია ნეკატერა ყველა რა ვინც ოლბექს თამაშობს რა თქმა უნდა უკვე თვალები გამინათა და ისე უყურებდი რომ არ მეჯერა საკუთარი თავისთვის და რა თქმა უნდა ძალიან მაგარი შეგრძნება როდესაც თამაშობ ასეთ გუნდებთან ცხოვრებას შეიძლება სულ ორჯერ მოგიცეს შანსი და ითამაშო ასეთ გუნდებთან და ვფიქრობ რომ ძალიან დიდ გამოცდილებას ვიღებთ ასეთი მოწინააღმდეგეების თამაშების შემდეგ. ანუ როგორც ვთქვით, მომავალ წელს საქართველოს ტარდება ის 20-ე ჩემპიონატი, მაგრამ ჩვენი მიზანი იქნება რომ წელს დავშეთ 12 საუკეთესო გუნდში და არა ისე იყოს რომ რახან მასმედლები არიან და ისე მიიღონ მონაწილეობა რა.